Eso que estás haciendo, pues, ya. A esa hora, ¿no? Es que yo me iba a აქედან გამომდინარე ცოტა ან ლეიბზე მიშ დადებზე მიშოულები არ უნდა და შევეცდებით რომ ყველა მაქსიმუმი გავაკეთოთ პარიში და მე რა შემიძლია შარშან ჩემპიონი გავხდი და ცოტა შევეცდები შევეცდები და კიდევ უფრო გავხარო საქართველოს ჩემპიონი 2015 წელს უკვე გავიარეთ ფიზიკური შეკრება ბაკურიაში მოდი ფიზიკურად ძალიან კარგად არის მომზადებული ეხლა გავდივართ შეკრების დასკვნით ეტაპს ფორმაში შესვლით დაკავშირია აი ზგუნდი მე ვფიქრობ რომ კარგად არის მომზადებული. ჩემ თავზეც იგივე სიტყვები, კარგად არის მომზადებული და ვფიქრობ რომ აი შედეგს გავაკეთებ მეც და